მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. რაში გაგიმართლებთ უახლოეს დღეებში? რაში გაგიმართლებთ? ნახოთ აბა. შევეკითხოთ ერთი, რაში გაგიმართლებთ? საინტერესოა, ხო? ნახოთ თქვენი მონდომება. Tu გამოიღებს შედეგს, tu კი არა, tu არ გვინდა. Თქვენი მონდომება რომ გამოიღებს შედეგს, აი ის მაინტერესებს მე და როგორ გვაჩვენებს ტარო ამას. Ნახოთ. Tu არ გვინდა. Რომ კი? Რომ ნახოთ. Თქვენ რომ მიაღწევთ თქვენ საწადელს, თქვენ ჩანაფიქრს, აი სიტუაცია მაინტერესებს, როგორ აჩვენებს ტარო ამ სიტუაციას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი. Ნახოთ, შევეკითხოთ ახლა. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Და თქვენ აი ამ სურვილში როგორ ხედავთ? Თქვენ ამ სურვილში როგორ ჩანხართ, როგორ ხედავთ? Ნახოთ. Veni survili. Rahteba, ragan stepsi hartekla tkven. Ragan stepsi hartitkos, ragaca dasrulda, ragaca damtavda titkos. Magram, cocxali hohart. Roca cocxali adamiani, ezegi gdzeldeba tsovreba. Ho? Ragaca movlenis gamo, ragaca situacija tu dasrulda, ez arnishnavs, imas ro kveqana chamoiksa da damtavda qvelaperi. Ese ar ari. Ცხოვრება გრძელდება აქ ჩანს. Ხმლების სამიანი სიყვარულში გაუმართლებლობა, აი როგორც ეხლა რასაც განიცდით თქვენ, ეხლანდელ სიტუაციას ვამბობ. Სიყვარულში კრახი, რაღაც იმედის გაცრუება, დასრულება, აგრეთვე ხმლების ორიანი ჩანს კიდევ, გამოუვალი სიტუაცია, როგორ მოიქცეთ, რომ არიცით, რაღაც აი ეხლა არის ისეთი სიტუაცია. Ასე ხედავთ თქვენ ტარო, ეხლა, დღეს. Ვნახოთ აბა, რაც მთავრდება, იქვე იწყება რაღაც ახალი. Კარგი. ყოველ შემთხვევაში ამაზე უარესი არ იქნება, რაც ახლა გამოჩნდა. Აბა, ვნახოთ ერთი, ის კარგი რა არის? Რა ჩანს მომავლიდან? Რაც მოდის თქვენთვის მომავლიდან? აი, ამოვარდა ეს. Ულამაზესი ტაროა, ულამაზესი. Ისეთი ფერადი. Ხო, მოკლედ აქ ჩანს კვერცხების დედოფალი. კვერცხების დედოფალის არის ადამიანი, რომელიც არის ძლიერი. Შემთხვევა ის, შემთხვევა ეს, იტირებს, მაგრამ დადგება ფეხზე. Მოკლედ ძლიერი პიროვნება ხართ თქვენ. Შეიძლება განსაცდელი შეგხვდათ, მაგრამ ამ განსაცდელს ძალიან ღირსეულად გადალახავთ. Და ეს უკვე ძალიან კარგია. Კი არ დაემორჩილებით იმ რაღაცა ნეგატიურ ფიქრებს, არამედ გადალახავთ. Გაუშვებთ აი ამ რაღაცა განსაცდელს წარსულში, წარსულს ჩააბარებთ და იწყება მომავალი. ყოველი შემდეგი წუთი ეს არის მომავალი. ყოველი გასული წუთი ეს არის წარსული. წავიდა ბატონოში, წავიდა. Ნუ მიყვებით ამ რაღაცა ძველ ფიქრებს და სევდას ნუ მიყვებით. Გაუშვით შეცდომა, მოხდა წარსულში? Გაუშვით წარსულში, აპატიეთ თქვენ თავს, ნუ ღარ ჩაიდენთ იგივეს და გააგრძელეთ სვლა. Ახალი შეგნებით, გამარჯვებული და გაცნობიერებული. იგივე შეცდომას აღარ დაუშვებთ. Აქ ჩანხართ თქვენ, როგორც აი ესე კვერთხების დედოფალი, ეს არის წარმატებული ადამიანი. წარმატებული ადამიანი, რომელიც ძლიერდება აი რაღაც მრავლობით განსაცდელებზე. დედოფალია რა. Მოხდა უკვე ბევრი რაღაცა და გახდა დედოფალი. Გაძლიერდა, მიაღწია აი ამ რაღაცა სიმაღლეებს. სულიერ სიძლიერეს მიაღწია, გაძლიერდა. Გახდა უფრო ბრძენი, გახდა უფრო მაგიური, გახდა უფრო ენერგიული, რწმენიანი. Რაღაცა სიტუაციებში ცოტა განაგლებულიც, გათავხედებულიც, მაგრამ უფრო კეთილი, სამართლიანი. Sama, aravis arațqeninebs, aravis.
Aba vnahot. Vnahot shevekithot. Akra chans ekhla es ra aris. Es aris kvertkhebis oriani. Kvertkhebis oriani es aris situatsia, rotsa adamians sur sagats nabijis gadadgma, magram khels ushlis ragatsa problemebi, ragatsaebi ushlis khels, sheliba erti ragatsa. Magram ekhla es ar aris iseti problema rom taushot ukan dakhiot. Etkhoba ragatsa gishlit khels tken. Tore tken gadadgadit nabits. Tken amas kargat atsnobirebt. Tsarsuli. Savaraudot tsarsuli gishlit khels. Ukve momkhdari. An vigatsa an ragatsa. Vnakhot tkveni momavali. Tkveni momavali ak chans monetebis mephe. Monetebis mephe, ekhla ak es chven es es shegvidlia gavshiprot es argani. Khom gaqsot taro lataris principit mushaobs es erti. Meorets kidev. Taro rebusis principit mushaobs, esets meore. Chven a ese vighebt arganebs da rogorc rebusi ise vadgent ert informatsias. Ak chans monetebis mephe. Anes adamiani khvdebat tskhovrebashi momavalshi. An gwerdit qavt ekhla ukve. Moglet pironeba romeis tkens gwerdit dgas. Dgeba uprosorat momavalshi. Es aris pironeba shesanishnavi megobari. Sheileba gaxdes es tkveni meughlets. Moglet zalyan kargi mamakatsi. Samartliani meojakhe. Momjirne pulshi momjirne. Sul ronde tavizi ojakhistvis. Sxvistvis enaneba. Kvelmokmedi maizdamai zarari. Ara, tavs ar sheitsukhebs mase. Es eseti katsia. Rats aqs mogrovili finansebi sul tavizi shromit, tu sul tavizi nichit da shesadzleblobebit. Tavizi gonivruli shesadzleblobebit. Biznesmenobit ekneba tu ritits ekneba. Nahot abam, kvenda es pironeba, svatashuris ai akesi amoqvedit, nahet. Dedu kvertkhebis dedupali es khart tken da monetebis mephe aris ak. Shuashi ki aris ai es kvertkhebi. Ekhla nahet, ekhla unda shevadginom es informatsia, ase vtkvat programa. Tkvensa da am pironebas shoris aris barieri. Tken rom miaghtziot am pironebis სიახლოვეს, ასე ვთქვათ, რომ მიხვიდეთ და დაახლოვდეთ, ამისათვის არის რაღაცა ბარიერი, გადასალახი. ეს ბარიერი არ არის ისეთი პატარა და ადვილად გადასალახი, მაგრამ გადალახვადია, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ რომ გადალახოთ. მაგრამ ჯერ არ მოსულა ის დრო, რომ თქვენ მიუახლოვდეთ აი ამ პიროვნებას. შეიძლება ჯერ არც იცნობთ, ან შეიძლება იცნობთ, მაგრამ უბრალოდ დაახლოვებული არ ხართ მასთან. Aba vnahot ramdenat ari perspektiva. Ese iki chven razeb saubrobt. Tkens momavalshi, rogor vkhedavt, tkens momavals gamonatebebs, kho, gamarjvebas, tsarmatebas, iketebs, rogor khedavs tar. Vnahot. Tkveni daakhloveba am pirovnebastan, vnahot. Es aris amovida M18 arkani mtvare, jer gaurkveloba. Gaurkveloba ჯერ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ გაირკვევა. Თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ მიუახლოვდეთ ამ პიროვნებას. აი ნახეთ. ცხრიანის თასები ამოვიდა, თქვენ ჩანხართ აქ, ნუ რაღაცნაირად კმაყოფილი არსებული სიტუაციით, მაგრამ ბოლომდე კმაყოფილი არა. ბოლომდე არ გაქვთ ჯერ მიღწეული. Ragața ai tkveni misiistvis, ase vtkvat. Gaqvt kidev ragața gegmebi. Chota ar gemorchilebat tkveni itsit ragața situatsiebi, magram shvidobianat mitevebit da ai ragața diplomatiuri midgomebit qvelapers gadalakhavt. Da amovida qvelaze bedineri arkani, rats ki arsebobs sartot taroshi. Dabal arkanebshi ogondats, es aris M19 arkani, ara, magali arkani es. M19 arkani, es aris Z.
ეს არის ყოვლის მომცველი, ბედნიერება ყველა სფეროში. Პირად საკითხებში, კარიერაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, პირად ბედნიერებაში, სამსახურის დაწყებაში, სამსახურის შეცვლაში, ხელფასის მომატებაში, დაწინაურებაში, საზღვარგარეთ წასვლაში, სესხის დამტკიცებაში. Აი რაღაცა ესეთი სიტუაცია. Თქვენი მომავალი, მოკლედ, აი ასე ჩანს შემოკარგო, შემოკარგებო. Ესე იგი, ნახეთ რა ითხოვს. Სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ მიტევებას და დიალოგს და არა ჩხუბს. Დიალოგის გზით ყველაფრის გადაწყვეტას, დიპლომატიურ მიდგომას და არა აგრესიას. Აგრეთვე ჩანს თქვენი დაახლოვებაც და ამ ბარიერის გადალახვა, რომელიც გამოჩნდა აი ესე თქვენ შორის, მაგრამ მერე და მერე ეს ბარიერის გადაილახება, იმიტომ რომ ეს ისეთი არაფერი არ არის. Da, ჩანს დიდი ბედნიერება. Აი ესე შემოკარგებო. Დიდი ბედნიერება. Შედგა პროგრამა თქვენთვის. Თქვენ ის და დიდი ბედნიერება. Ღმერთმა სულ ბედნიერად გამყოფოთ. Ასეთი ინფორმაცია მოვიდა ამ უძვირფასესი ტაროს საშუალებით. Შემოკარგებო თქვენთვის. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, მისმინეთ და საერთოდ რომ ხართ ჩემთან ერთად და რომ იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ყველას უღრმესი მადლობა ყველას. Გამოხატეთ თქვენი საბერძილება, თქვენი მადლიერება, დალაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის. Როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, რომ გავშალოთ აი ესე თქვენთვის ტარო და თქვენზე შევეკითხოთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. Sami, otri, sami. Da, mireket, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Sadac gnebat, da, mireket. Da, mi mesijet, da, vtkvat ro sati, da, tkven tuis gavshalot, da, ro tkven save shekitkhvebze, tkvenive chartulobit. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da, vtishetsevna konodet. Momaval shekhvedramde.